ნუ კაი ადგილი ავარჩიეთ, ხო? გოგოებო, აქ გავშალოთ სუფრა. აი მე რა ბუნებაა რა, დაილოცო საქართველო რა. და რა შემიფრინდა პირში. წერები კი აბლომად. აი ეს ქაბაბი იქით ჩადგი, ხო და სალათი? სალათს ვინ დაჭრის? დაჭრას ახლა ზიბაშვილის მშობელმა რას მიკეთებს? ლელა დაჭრი შენ? კი, ახლა. მეც მე დავჭრი ამას. თია მიდი გეხვეწები რა მარშრუტკაში ჭიქებია და ჩამოიტანე შენ გახარებას. ომარიკო რას აკეთებთ მანდ? წრეში ბურთს ვთამაშობთ. აუ დამჭრეს, არ იცვლება. ძალიან უისვრით მაგ ბურთს. კაი გოგო გაანებე თავი. ისა, ღვინო სად არის? მარიკას იბაშვილს ქონდა. მარიკა ღვინო მოიტანე რა. აი აქ არის ღვინო, ცოტა მოვაკელი. ამან თუ ცოტას მნიშვნელობა იწოდეს თავი მომაჭერი რა. მოდით ეხლა ყველანი სუფრასთან ბავშვებო. თამაშობთ ჯერ ყველა. სხვებს რას უყურებ კაცო შენ მოდი აქ. სანამ არ იყო ერთეული სუფრაზე. ვაიმე ეს არის ჩემი თորიდან წამოღებული პური გოგოებო, დილით წამოვიღე სულ ცხელ-ცხელი. გასინჯე ლელა? კი, გემრიელია. უი ინგა როგორ მიდის შენი თონის საქმეები? ხართ ხო სტაბილურად? ვაიმე სხვათა შორის ნორმალურად ნინო. კი, ნუ ხა კი ძვირდება ამ მდუღარე ეკონომიკის პირობებში ფქვილი, მაგრამ ხარისხს არ ვაგდებ სხვათა შორის. ხო. ხო, ხარისხი ეტყობა. შეხედე ზიბაშვილს. დედა, ოღონდ ღვინო დალიოს და პურს აწობს შეგნით და ისე ჭამს. რომელი ბიბლიური გმირი ეს არის? ჯერ რა ვჭამო? ცოტა დაუჩქარეთ ბავშვებო, უკანა გზაზე ვარ წასასვლელები და საღამო ვდება. ხო არ გაუფლიანდი შენ? შემოტრიალდი მაჩვენე მაინც სულ. რა არის ეს? და მოდი ახლა აქ და აღარ გაიმძრე. აბა ახლა ყველანი ვცეკვავთ გოგოებო. დინამიკი სად არის? აუ ჩამოვიტანოთ რა მარშრუტკიდან. და აქ ხვდი ეს თავს კაცო უკანა გზას. უკან მოხედვა არ..